დღეს დაბიდუბი მაქვს ძმებოდა დებო იგაკომ ვაფშე არ მომილოცა არც ინსტაგრამზე არც საფე გუშინაც არ დაულები და ეხლა სვანეთში ვართ ბიჭები კოლექტორს ამზადებ მე დავანასტრო იქ და მე იალა ლილო არენაში რა ლილო არენაში I'm from the middle finger I'm from the east side don't see Brick City yeah leaks all that shit sticks გამოიწერეთ არხი არ დაგავიწყდეთ გააზიარეთ და დაალაიქეთ ყველა კომენტარს გკითხულობთ აბსოლუტურად და ძალიან გვიხარია ესეთი აქტიურობა რო არის ახლა კიდე მივმართები არადასთან აი SOCAR-ის სახლი სადაც არის ვითხრეს რომ მან დაიყიდო ახალი პროკლატკა რუსეთის დედაშე არადასთან პროკლატკა არ არის ეხლა უნდა წავიდე ელიავაზე, ალბათ ელიავაზე უნდა წავიდე. გააღო. როცა არ იღება, პროსტა უნდა გააღო. ო, ნახე როგორი მედმაქსიკო არის. ჩემი. სიგარეტი არ გამომიჩინო, არიციან ჩემი. პატრულს უახლოვდები, მანქანით ვარ და მალე მითხარი. ვიდეოს გადაღება მინდოდა საბაში შეხვედრაზე, მაგრამ ფოტო გამოვიდა. რაო? რა? გამარჯობა ჩვენ მოვედით პრაგლატკების საკითხად. ერთი პრაგლატკა. რა? პრაგლატკა. საბათ, всё, გაკეთდა. შურუპა ბიორტი მომაწოდეთ. ესე მეგობრებო ვართ მედმაქს სერვისში ხალხი ბაჩო იდი და ესეც გაიცანით ბაჩოს ახალი მანქანა მეგობრებო დღეს შევიძინეთ აი ესეთი E36 რა ძრავით დაივოსემი 2.8 ძრავით აი ესეთი ოხტა კოპცია გამობდღვნილ გაკეთებულ რაღაცა პრაშივკა ჩაწერილი ეხლა მოდის ლაშა მოსტაშვილი ჩვენთან სერვისში სერვისში გლანში 97 ნომერში 97 ნომერში ბაჩანიკი რო გენაცალე დასაუჯახე სეთები გვაქვს ყველანაირი ვაფშე რა კიდე სულო გულ მოგორდი ჰა სპორტსმენები ჩვენთან ეს რა სარკეები ვიეციე ესენი გაქვს ხო? ბაბოს აღჩი რა სარკეებია? ხიდი ხო ორიგინალ მართლა მინდა რამდენ შეყიდე? 80 ლარი ამაუს არ უკან
Tatanos რატო ურეკავ? Redline მაინტერესებს 2 და 8. დავახარ. ძმობას გაფიცებ. ანუ რაღაცა შედარებას ვაკეთებთ, რაღაც მანქანა დავითრიეთ და მაინტერესებს შენ ხმას დაამთხევ თუ არა 2 და 8 redline გამიკეთე? მიდი ძმობას გაფიცებ. მიდი ძმობას გაფიცებ რა გთხოვ. დროსე. ხო რა გემუდარი. მე და საბა ვარ, გეხვეწები. ხო, გაკეთე. ამაზე კაცად ხარია. ხო. ტატა მიდი რა თუ რაღაცა. მარტო თუ არ ყავს. გუშინ შევიძინეთ როგორც ხდება ხოლმე შემთხვევით E36 2 და 8 ჩვეულებრივი ძრავი short shifteri აქვს კიდე აქვს რაღაც დეტალები ანუ გიდრორუჩნიკი სკამი აქვს რაღაცა ისეთი რა ნახევრად კოუში რაღაცა არის მოკლედ ამ ყველაფერს დღეს დაგათვალიერებინებთ გუშინ ბაჩო დაჭდა და რულავოი სისტემაში თურმე ყოფილა სითხე ჩასასხველი და ჩვენ ეს სითხე არ ჩაგვისხია არა და მითხრა ლევონი ჩაასხი და იმან ატრიალა ეს რული და რა თქმა უნდა ბაჩოს ძალას ვერაფერი ვერ შეედრება და ბაჩო მოწყვიტა ის რაღაც გადაბმის რეზინა რულავოისა და რულს შორის ბაჩო მადლობა ეს მანქანაც შეემატა ჩვენს auto parks და უკვე საკმაოდ ისეთი მოზრდილები ვართ მე არ ვიცი ჯერჯერობით რითი ვივლი ამ ზამთარს იმიტომ რომ ზამთარში იცით რომ ზამთარი ჩვენი სეზონია და ზამთარში ხშირად დავდივართ ცხვარჭამიაში და ასე შემდეგ, ნუ ცხვარჭამიაში ყველასთვის გასაგებია. ალბათ ისევ და ისევ ჩვენი უძლეველი რონინი იქნება ჩემს გვერდით, იმიტომ რომ მე ვერ გავუგეძმავ ამ BMW-ებს. ყველაფერს რა თქმა უნდა თქვენ პირველ რიგში გაიგებთ. არ გადამაღები ძმებო. ლუკას არ უყვარს კამერასთან გამოჩენა. უსექსუალურეს. ულამაზეს. დრიფტი ყველა ეზოში. შაკო, ბავშვები მოკვდნენ. შაკო. ბავშვები აღარ არისო. ხონτι დაუჭი. აქ რაღაცა უნდა ჩალდეს, ხო და არ ჩალის. ხო? ადამიანებო მე და ბაჩანამ შავცვალეთ სამბურავი თან დისკის გავაკეთეთ და ეხა დავიდა გაზოუბები არჩევნა წამოვიყვანა ჩვენი მანქანა რა აი გავლებია. მოკლედ მეგობრებო დავდიან, ძალიან კარგად დადიან თან. შევხედოთ ახლა კიდე რაღაცა კორექტირებებს დავუნიშნავთ, როგორც წამალი და კარგად გაივლიან. კონდეს. დამიჯექი. არ გაყვამლა? მე კორექციას აკეთებ. რატომაცა? პირველი გავლა არ. მეგობრებო, მოკლედ ჩვენთან ვარ და აი დრაივი, ის სერვისი და მანქანაზე მოვწყვიტეთ გულ დატრიალებაჩო. არებიან. აი, მაიცა, როგორ გადავიღოთ ეს იქედან.
გვიან ღამეს ისევ და ისევ ბაჩო ისევ და ისევ იამაში და ცოტათი გამოწიეთ ჩვენი ბამპიორი განათებაც დავამონტაჟეთ ეს ერთის გული რო ტრიალებდა უკვე კარგი არის და ეხლა უნდა მოვაგვაროთ წყლის სისტემა ჩავასხით ზეთები ზეთის სისტემა მოვაგვარეთ ატევით ჩავასხით და ნახოთ ეხლა რა სიზავს 3:27 წუთი რამის და ნაწილები მოვიტანოთ აინც არ ჩანვართ ეხლა ვიყავით ლუკასთან და წამოვიყვანეთ ჩვენი მანქანა, მაგრამ რატომღაც გვაქვს პერებორი და ეხლა გვჭირდება რაკერა, რომ ნახოს რატო აქვს მანქანას პერებორი, რომ გასწორდეს და იაროს. როგორც იქნა, შედგა ჩვენი მონსტრების შეხვედრა. წვანეთ ჩვენთან არის ლუკას დიდი მადლობა, დიდი სიყვარულით და დიდი მოგითხოვებით. ულამაზესად გააკეთა ჩვენი კოლექტორი გამშვების სისტემა გეითიც აი ესეთ ლამაზ პოზაში დადგა და ზევით ამოვიყვანეთ მაგრამ რატომღაც ისევ პერებოი გვაქვს და არ ვიცით რატო და ბაჩო აი რაღაცებს მახინაციობს ეხლა მეოდეთ და ვიზავ ეს ჩვენი ლურჯა ნუ ყველამ რა თქმა უნდა იცის რომ იმ მანქანას ქვია გრინჩი და რა რაღაცა მაგინებს ის და რა ეს და ჩიქს არა ეს და ჩიკი არ არის მაგრამ იქ სადაა შესაერთებელი მიშტეკი რა რა შეიძლება შიგნიდან აი ესე გამოიყურება ჯერჯერობით იქ აი ეს ლამაზ რაღაცა გავაკარით აი ეს აკაც მაგას გავაკართ მოვაწესებთ მოვალამაზებთ ტრაკი არის გასაკეთებელი firewall არის შესაქმნელი yes და დღეს გვინდოდა ჩასულიყავით ტრეკზე სავარჯიშში მაგრამ სამწუხაროდ მეტ მაგ სერვისში ბევრი საქმეები იყო ბევრი ზეთების შეცვლები იყო მოკლედ ძალიან გვინდა რომ გამოვიდეთ დრიფტ კინგზე ბოლო ეტაპზე აი საბურავები მოგროვებული მაქვს მაგრამ მეორე მანქანა არ ვიცით როგორ დადის და ამას სამწუხაროდ მაგისთვის ვერ გავიმეტებ იმიტომ რომ ჩასასწორებელი არის რაკერას მიერ რაღაცა პატარა დეტალები რაკერამ უნდა ჩაასწოროს და რაკერას ურეკავ არ იღებს ეთყობა რაღაც საქმეები აქვს ბევრი თან შეჯიბრის ყოველთვის რაკერას საქმეები აქვს და გაული თუ რაკერა იქ არის კითხავ როდის შეძლებს რომ ჩაგვისწოროს თუ მოვასწარით ამ მანქანით გამოსვლა ამ მანქანით გამოვარ თუ არა და ეხა უნდა წავიდე და მეორე BMW-ს უნდა მივხედოთ რომ იმით მაინც გამოვიდეთ როგორმე იმაზე არის გაფუჭებული რულავოის ნასოსი უნდა ვიშოვოთ რულავოის ნასოსი რაღაცა მოვხსენით კარუკა მოკლედ და ვაპირებთ რომ დავაყენოთ მეორე კარუკა რომ ხვალ შეჯიბზე გამოვიდეთ გამენაირ ხო მოდი კიდე იო კარუკა ხო ჰა კარუკა დავშვი ეს ვინა ზეფ ხო არ არის დავიძარით ეხა მეორე მანქანასთან ავაყირავთ უნდა და მოვხსნათ კარუკა Короче, сама კაცმა, არა. ტატანას მამამ. ხუთმა კაცმა და სამა. ავაყირავეთ. და ექსტრემალურ პირობებში იხსნება ხილი. და კარუკა. ეს ახალი გული წითელი ზეფი იმეს ქონია მოგონი საგზურისთვისაც იბრძვის ნახოთ საბა არობელიძე და ჯეიჰუნ სულეიმანოვი როგორ კარბენს შემოგთავაზებენ
გაიქცა საბა სტარტზე და ძალიან გადავიდა, ცოტა გზა მოუჭრა, როგორ ახლოს მივიდა და არ ამგონია რომ აქედან გამოიყვანოს, აბა მაგრამ გადავიდა. ორი საბურავით მაინც, მაგრამ ნუ მინიმუმ ცდელობა ძალიან ეფექტური იყო. და კარგი გარბენი აქვს. ჯეიჰუნ სულეიმანოს. აი, გამოვიდა ზონიდან, როგორც კი ვთქვა, ესე იგი კომენტატორმა არ უნდა თქვას კარგი რაღაცეები მონაწილეებზე, იმიტომ რომ როგორც კი რაღაცა კარგს ვამბობ, ვინც უთას ყველაფერი უკულმა ხდება და ასე ეფექტურად და აგრესიულად მოაყენა საბამ. იმიტომ რომ ძალიან უცნაური რამე მოხდა, ფინიშზე გასწოდა ჯეიჰუნ სულეიმანოვი. ჟიური უყურებს გამეორებას. იმიტომ რომ ორივე მრბოლეს და გამარჯვებული გახდა მიუხედავად იმ გასწორებისა ჯეიჰუნ სულეიმანოვი. მეორე მხარეს კი ნახევარ ფინალში გასასვლელად იბრძოლებენ გიორგი კოდუა და